ბავშვობიდან ბავშვო წელი არა ცხოვს. მე 15 წელი შევინახე პინჩერი, კარლიკოვი პინჩერი. 15 წელი. აბა გადაუვიდებობთი რა. ვიდეოს ვუყურებ. ესიც მურა წყალი ძალიანი გადაუღო რა. მაგრა ძალიან წერან. წყალი დაბო. კონტროლი. აუ. დალიეთ რა, დალიეთ ჩემი ხაზრით. წერან ხო გინდოდათ? რო დაიღლება მერე და. წასმევა უნდა? მერე უკვე. აი და უკვე. შეიძლება არმო აი ცხრა წლის არ და მაგარ ფორმაში ა მამამისი ხო არა აი და ვავარჯი შე მაგარ ფორმაში აი ზარება ეს ცოტა სულელია იმიტომ რომ ამისგან მიეჩვია ყველაფერს და ამის შემდეგ ფოქს ის აღარა და ეს არა ამაცა წადი მოიტანეო
ჰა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